საქართველოს მხარდამჭერი რეზოლუციის ვერმიღებას და ოპოზიციის გადაწყვეტილებას ეხმაურებიან თბილისში. პოლიტიკურ შეფასებებს ახლა ანა ბროლაძე გაგვაცნობს პირდაპირ ეთერში. ანა, გისმენთ. შეიძლება ითქვას, რომ დღეს თავის მართლების რეჟიმში მოუხდათ ყოფნა იმ ოპოზიციური დეპუტატების პარტიებში, რომლებმაც მხარი არ დაუჭირეს რეზოლუციის პროექტს. თავდაპირველად მაყურებლისთვის რომ განვარტოთ, რაზე არის საუბარი. ისევე როგორც ნებისმიერ პარლამენტში პროცედურების მიხედვით, ასევე ევრონეტის საპარლამენტო ასამბლეაში საკითხი ჯერ რეგისტრირდება ბიუროზე და შემდეგ უკვე სესიაზე გადის განსახილველად, რომ დეპუტატებმა კენჭისყრით გამოხატონ საკუთარი პოზიცია ამა თუ იმ ტექსტისა და პოლიტიკური განცხადების მიმართ. თუმცა იმის გამო, რომ მაგალითად ამ შემთხვევაში ევრონესის საპარლამენტო ასამბლეაზე 10 ხელმოწერა, ანუ 10 თანა სპონსორი არის საჭირო, რომ ტექსტი დარეგისტრირდეს ბიუროს ხდომაზე და შემდგომ უკვე გავიდეს სესიაზე. ქართული ოცნების მიერ მომზადებულ რეზოლუციის პროექტს გაუჭირდა 10 მხარდამჭერის პოვნა. რეზოლუციის პროექტი, რომელიც მოიცავს ორ მიმართულებას, ეხება საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის ევროინტეგრაციას და მაგალითად დოკუმენტის პროექტში ვკითხულობთ ასეთ ჩანაწერებს. რეზოლუცია ითვალისწინებს 2023 წლის 14 დეკემბრის ევროპული საბჭოს დასკვნას უკრაინისა და მოლდოვის რესპუბლიკასთან გაწევრიანების მოლაპარაკებების გასაცადად და საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ. ითვალისწინებს 2023 წლის 12 დეკემბრის გენერალურ საკითხთა საბჭოს დასკვნას, სადაც ხაზგასმულია, რომ გაფართოება არის გეოსტრატეგიული ინიციატივა მშვიდობის, უსაფრთხოების, სტაბილურობისა და კეთილდღეობისთვის, რაც კიდევ ერთხელ დადასტურდა ევროპის საბჭოს ზემოაღნიშნულ დასკვნებში. მიესალმება საბჭოს სრულ და ცალსახა ვალდებულებებს დასავლეთ ბალკანეთის, უკრაინის, მოლდოვისა და საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივისადმი, როგორც ეს დასტურდება ზემოაღნიშნულ დასკვნებში და კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მათი მომავალი ევროკავშირის ფარგლებშია. აღნიშნავს საქართველოს, მოლდოვისა და უკრაინის მტკიცე ერთგულებას ევროკავშირში გაწევრიანების მიზნებისადმი და გადაწყვეტილების მიღების მიზნით გამოიყენონ ყველა საშუალება ამ მიზნების მისაღწევად. ასევე დოკუმენტი საუბრობს რუსეთის მიერ უკრაინის წინააღმდეგ განხორციელებულ აგრესიაზე და გმობს ამ აგრესიას, ისევე როგორც გმობს რუსეთის აგრესიულ ქმედებებს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ და არის კიდევ ერთხელ მოწოდება, რომ რუსეთმა შეასრულოს საერთაშორისო ვალდებულებები და პარტნიორებმა განაგრძონ მხარდაჭერა საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის მიმართ. მოკლედ ორი ძირითადი მიმართულება, ძალიან პოზიტიური ასე ვთქვათ ფორმულირებებია ტექსტში, თუმცა იმის გამო, რომ დელეგაციის შემადგენლობაში მყოფმა ხუთმა დეპუტატმა ქართული ოცნებიდან ვერ შეძლო ოპოზიციონერი კოლეგების დარწმუნება და ასეთი ოპოზიციონერი წარმომადგენელი იყო 4 საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციაში, რომლებმაც თავის მხრივ უკრაინელების პოზიცია გაითვალისწინეს და უკრაინელებმაც არ დაუჭირეს მხარი ამ ტექსტებს, საბოლოოდ ვერ მოხდა ამ რეზოლუციის პროექტის რეზოლუციის ტექსტად ქცევა. როგორც აღნიშნეთ, დღეს თავის მართლების რეჟიმში მოუხდათ ყოფნა ნაციონალური მოძრაობისა და სტრატეგია აღმაშენებლის დეპუტატებს საქართველოს პარლამენტში. ისინი ამბობდნენ, რომ ქართულ ოცნებას არ შეუთავაზებია მათთვის თანასპონსორობა ამ დოკუმენტის და მეორე მხრივ თავად ქართული ოცნების ბრალეულობაზე საუბრობდნენ, რომ მართველი გუნდის ანტიდასალური რიტორიკის გამო ევროპარლამენტში ვერ მოიძებნა იმ დეპუტატთა ვერც საჭირო რაოდენობა, რომლებიც ხელს მოაწერდნენ ქართული ოცნების დელეგაციის ხელმძღვანელის და ზოგადად ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის ხელმძღვანელის მაკა ბოჭორიშვილის ამ ინიციატივას რეზოლუციის პროექტზე, რომელიც კიდევ ერთხელ გამეორდები მოიცავს ორ ძირითად მიმართულებას. ეს არის ევროინტეგრაცია და ოკუპაცია და რუსეთის მხრიდან მომავალი აგრესია და შესაბამისად ეს შინაარსი ვერ გახდა საკმარისი საფუძველი მაგალითად ოპოზიციისთვის, რომ მათ ხელი მოეწერათ დოკუმენტზე. შეგროვებულიყო 10 საკმარისი ხმა და დოკუმენტის ტექსტი ქცეულიყო უკვე რეზოლუციად, რომელზეც ევრონესის საპარლამენტო ასამბლეის წევრები უკვე იმშელებდნენ სესიის ფარგლებში და შემდგომ კენს უყრიდნენ ამ დოკუმენტს. შემიძლია დადასტურებულად გითხრათ, რომ ივანიშვილის პარტიის წევრები მორიგ ჯერზე ავრცელებენ ტყუილს და დეზინფორმაციას და დამატებით განმარტებას გააკეთებენ თავად დელეგაციის წევრები. ბოჭორიშვილის ინიციატივას მხარი არ დაუჭირეს ევროპარლამენტის წევრებმა და ევრონესტის დელეგაციის წევრებმა იმ ანტიევროპული ნაბიჯების გამო, რომელსაც ივანიშვილის პარტიის წევრები ყოველდღიურად დგამენ ჩვენს ქვეყანაში და ბუნებრივია, ევრონესტის დელეგაციის წევრები და ევროპარლამენტარები ძალიან კარგად არიან ინფორმირებული იმ ანტიეროვნული ნაბიჯების შესახებ, რომელსაც ივანიშვილის პარტიის წევრები და მათ შორის თავად ბოჭორიშვილი ყოველდღიურად დგამს. იქნება ეს რუსული კანონით თუ ბევრი სხვა. ბოჭორიშვილის
გაგეცით პასუხი. გაგეცით პასუხი, მადლობა. ქართულმა უცნებამ პრობლემები ეძებოს თავიანთ წარმოადგენლებში, რომლებიც მე როგორც მაქვს ინფორმაცია, არც კი მივიდნენ ჩვენი საქართველოს დელეგაციის სხვა წევრებთან, რომ რასაკითხზე ჭირდებოდა თანასპონსორობა, არც კი უკითხავს არავის. ასე რომ ეს არის პროპაგანდა მორიგი ქართული უცნებისგან, რომელიც ძალიან მალე გაირკვევა, გავრცელდება განცხადებების შესაბამის. საერთოდ არც კი მოსულან ოპოზიციის წარმომადგენლებთან თუ რასაკითხის გატანა უნდათ სასაუბროთ. მე როგორც მეუბნებიან, აქ პრობლემა იყო ის, რომ როცა ვენეციის კომისიის და ევროკომისიის რეკომენდაციას არასრულებდა ამ დროს ითხოვო რაღაც საკითხის გატანას ევრონესზე, ძალიან რთულია ამ დროს ხარდაჭერის მოპოვება, მაგრამ ჩვენ დელეგაციასთან ოპოზიციის არავინ არ მოსულა. არ ვიცი რა რეზოლუციაზეა საუბარი და შინაარსი რა არის, თუმცა მოვიკითხავ, მათ შორის ალბათ კარგი იქნება და კონკრეტოს ქალბატონმა მაკამ ამ რეზოლუციასთან მიმართებაში მათ რა ტიპის სამუშაო გასწიეს იგივე უკრაინის სახელმწიფოსთან და სხვა სახელმწიფოებთან, რომ მიიღოთ მხარდაჭერა. ანუ საქართველოს ხელისუფლებამ საკმარისად იმუშავა თუ არა, მათ შორის სხვა ქვეყნებთან, ან იგივე საკუთარი ქვეყნის სხვა წარმომადგენლებთან. შინაარსი არ ვიცი ამ რეზოლუციის. იმიტომ რომ ნაცმოძრაობის მთავარი ამოცანა არის ძალაუფლების ხელში ჩაგდება და არა რაღაცა ისეთი გადაწყვეტილებების მიღება თუ ნაბიჯების გადადგმა, რომელიც ქვეყნის ინტერესებს ემსახურება. მათი მთავარი ინტერესი პირადი პოლიტიკური ინტერესია და არა სახელმწიფო ინტერესები. აი ეს არის აქ ძალიან მარტივი ახსნა. რაც შეეხება ხე კონკრეტულად რამდენიმე თქვათ უკრაინელი დეპუტატის, არ ვიცი და ჩემთვის გაუგებარია მათი მხარდაჭერა რატო არ უნდა ქონოდა ამ რეზოლუციას, არ მესმის. ის რომ ოპოზიციას განმარტებების რეჟიმში უწევს ყოფნა, დღეს მართულ გუნდში არ უყვირთ. ქართული ოცნების დეპუტატები ამბობენ, რომ კიდევ ერთხელ გამოჩინა ევრონეში განვითარებულმა მოვლენებმა ის, რომ მათ ოპონენტებს რეალურად ქვეყანა არ ადარდებთ და არც ქვეყნის სასიკეთო ცურთ. ქმედებები მათი მიზანი არის მხოლოდ პოლიტიკური დღის წესრიგის მიხედვით მოქმედება. დღეს ქართული ოცნების დეპუტატებმა გაიხსენეს ის პერიოდი, როდესაც მაგალითად საქართველო იმყოფებოდა ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე, იქნებოდა ეს ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები თუ კანდიდატის სტატუსის მისაღებად მოლაპარაკებები და როდესაც მათგან ისმოდა ბრალდებები ოპონენტების მიმართ, რომ ოპოზიცია საკუთარი ხმედებით ხელს უშლიდა ამ პროცესს და ისინი ცდილობდნენ დახურულ კარსმებმა პარტნიორების დარწმუნებას, რომ საქართველოს არც ვიზა ლიბერალიზაცია მიეღო და არც კანდიდატის სტატუსი მოეპოვებინა, ეს დღეს დადასტურდა კიდევ ერთხელ, რომ მათი ეს განცხადებები იყო რეალური. მართულ გუნდში ამბობენ, რომ მაკა ბოჭორიშვილს ჰქონდა კომუნიკაცია ოპონენტებთან, ოპოზიციასთან, ის რომ დაერწმუნებინა ისინი, რომ თანასპონსორები ყოფილიყვნენ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი რეზოლუციის პროექტის, ის რომ ოპოზიცია ამ ფაქტს უარყოფს, არც ეს არ უყვირს და ამბობენ, რომ არსებობს მათ შორის დადასტურება, მიმოწერები, რომლითაც დასტურდება, რომ ქართული ოცნება ცდილობდა საკმარისი ხმების მოპოვებას, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ოპოზიცია საკუთარი მიზნები აქვს და საკუთარი დღის წესრიგით მოქმედებს, მათთვის არის ბუნებრივი, რომ საჭირო ხმების რაოდენობა ვერ მოიპოვა რეზოლუციის პროექტმა და შეუძლებელი გახდა ათი ხელმოწერის მოგროვება იმ ფონზე, როდესაც მაგალითად ხუთი დეპუტატი ყავს ქართულ ოცნებას საპარლამენტო დელეგაციაში ევრონესტის, მოლდოვის დელეგაციამ ძადიყო, რომ ხელი მოეწერა და მათი სამი ხმაც იყო გარანტირებულად, ორად ორი ხმა იყო საჭირო იმისთვის, რომ რეზოლუციის პროექტი აქცეულიყო რეზოლუციის ტექსტად, თუმცა ასეთი ორი ხმის მოპოვება ვერც ოპოზიციაში, საქართველოს ოპოზიციურ სპექტრში და ვერც უკრაინის დელეგაციაში ვერ მოგროვდა, მიუხედავად იმისა, რომ ფორმულირებები მათ შორის უკრაინასთან მიმართებაში დოკუმენტის ამ ტექსტში არის ძალიან პოზიტიური. მიუხედავად ოპოზიციის დესტრუქციული ქმედებებისა ქვეყნის შიგნით თუ გარეთ, ეს იყო კიდევ ერთი შესაძლებლობა საერთაშორისო პარტნიორებისათვის გვეჩვენებინა ევროკავშირში გაწევრების საკითხთან დაკავშირებით ერთიანი პოზიცია. ერთიანი პოზიცია ევროკავშირში გაწევრებასთან დაკავშირებით, მიუხედავად ჩვენი ასეთი დაპირისპირებისა. რაც როგორ ჩანს ქართული რადიკალური ოპოზიციის მიზნებში არ ჯდება, გარკვეული თავის მართლების ეპიზოდები უკვე ჰქონდათ. ისინი ამბობენ, რომ არ იცოდნენ, ვერ გაიგეს, რაღაც უნდოდა ჩაეწერათ თუ არ უნდოდა ჩაეწერათ. საუბარია დარიგებულ ტექსტზე, რომელზეც ასევე დამატებით პირდაპირი კომუნიკაცია ჰქონდა ოპოზიციის წარმომადგენლებთან, მაკა ბოჭორიშვილს. დენათ
ზუთ საქართველო, იმდენად ზუთ ქართველი ხალხი, იმდენად დამხჩვალნი არიან ქართული ოცნების სიძულვილით და გაჟღენთილი არიან რევანშის სურვილით, რომ წარმოიდგინეთ არამცთუ კულუარებში პირდაპირ ევრონესტის აი ამ ძალიან მნიშვნელოვან ფორუმზე იქნა უგულებელყოფილი და ნაღალატევი. ისინი საქმის ყურში იყვნენ რეზოლუციის პროექტის შესახებ. მიმოწერა არსებობს კონკრეტული, ხომ მესიჯები არსებობს, 21 საუკუნე არის, ხამის დადასტურებას არაფერი არ უნდა, მაგრამ ადამიანს შუბლის ძარღვე გაწყვეტილი რომ აქვს, მას შეუძლია თქვას, რომ ჩემი ტელეფონიდან სხვამ გამოაგზავნაო შესაძლებელია გზავნილი და ასე შემდეგ. ვინაიდან ეს უმრავლესობის ინიციატივა იყო, ამას მხარი არ დაუჭირა უკრაინის დელეგაციამ, რაც მოსალოდნელი იყო, მაგრამ მიუხედავად მორთულესი პოლიტიკური სიტუაციისა არ იყო მოსალოდნელი, არ უნდა ყოფილიყო მოსალოდნელი ქართული დელეგაციის მხრიდან. მე ვიცი, ამას გამართლება არ აქვს, მაგრამ მეორე მხრივ კარგიც არის, იცით, საზოგადოებამ დაინახა ვის თანაგვაქვს საქმე, რამელი ევროპული ინტეგრაციის მხარდაჭერა შეიძლება იყოს ლაპარაკი. აქ არის პირად პოლიტიკურ მიზნებზე, სპეკულაციებზე, ეს არის მახასიათებლები სამწუხაროდ აი უკრაინული დღეს პოლიტიკური ესტაბლიშმენტის გარკვეული ნაწილისა და ოპოზიციისა, რომელიც აი ესე სოლიდარულად მოქმედებენ საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ. ოცნებაში პასუხობენ უკრაინელი დეპუტატის ბრალდებებსაც, რომელმაც თქვა, რომ თანასპონსორობა ამ დოკუმენტის შეუძლებელია საქართველოს პოლიტიკის გამო, რომელიც საშუალებას აძლევს რუსეთს, რომ საერთაშორისო სანქციებს თავი აარიდოს და ამ შემთხვევაში ომში მყოფ ქვეყანას ახსენებენ იმ საერთაშორისო შეფასებას, რომელიც მოვისმინეთ ევროკავშირის წარმომადგენლების, ბრიტანეთის წარმომადგენლების და თუ ამერიკის შეერთებული შტატების იმ სპეციალური წარმომადგენლების მხრიდან, რომლებიც საქართველოში იმყოფებოდნენ, მათ შეისწავლეს არსებული სიტუაცია და თქვეს, რომ არცერთი ფაქტი არ ყოფილა, სადაც რუსეთმა საქართველოს გავლით და საქართველოს მეშვეობით თავი აარიდა საერთაშორისო სანქციებს და ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებისგან არაერთხელ მოგვისმენია მადლობა იმ ქმედებების გამო, რომელსაც საქართველოს ხელისუფლებას წევს საერთაშორისო სანქციების შესასრულებლად. მართლ გონჩი წუხან, რომ ვერ მოხერხდა რეზოლუციის პროექტის რეზოლუციად ქცევა, ვინაიდან ეს იყო ერთ-ერთი ბოლო შესაძლებლობა, რომ ამ მოწვევის პარლამენტს ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის ფარგლებში საქართველოს მხარდამჭერი კიდევ ერთი დოკუმენტი დაემტკიცებინა, იმის გათვალისწინებით, რომ ზაფხულის თვეში უკვე ევროპარლამენტის არჩევნები არის დაგეგმილი და შეიცვლება კონფიგურაცია ევროპარლამენტისა და ახალი მოწვევა ეყოლება უკვე მომავალი წლისთვის ამ ევროპულ ინსტიტუტს. დღეს კი ევრონესტის დონეზე მხოლოდ ზოგად რეზოლუციის პროექტს ეყრება კენჭი, სადაც რა თქმა უნდა საუბარი იქნება საქართველოსთან დაკავშირებით, თუმცა არა ისე დეტალურად, არა ისე ფორმულირებებით, რომლის გატანის მცდელობაც ჰქონდა ასე ვთქვათ ქართული ოცნების დელეგაციას. ბროლაძე იყო პირდაპირ ეთერში.